არის შენი სტატუსიდან გამომდინარე გეუბნები, რომ არ მინდა რომ სისულელე გააკეთო, არ წაშალო ვიდეოები, არ გააქრო ლექსები, რადგან მე ეს გამოცდილი მაქვს და ვიცი რა რთულია. და მაგის გარეშე ცხოვრება ძალიან რთულია, რაც არ უნდა ლამაზი და მშვენიერი იყოს ეს ცხოვრება. და მინდა ერთი სამსტროფიანი ლამაზი ლექსი დაგანახო ის თუ რამდენად ძვირფასია ჩვენთვის, თითოეული ჩვენთაგანისთვის შენი ლექსები. თაკო, რაც წაშალე მითხარი ლექსები, ანდა ისი მითხარი ჩვენ რატომ წავშალოთ. კარგი პოეტი ხარ, ნაზი, მშვენიერი, ლექსები კვლავ დაწერე რომ გული გაშალო. იქნებ რაღაც მოხდა, გული აგიცრუ და დღეს ხომ ჩემო კარგო ხალხია ბოროტი, ისევ დაგვატყვევე, ისევ გაგვამხნევე, როგორც არგონავტის მოჭრილი მონეტი. იქნებ დაგეხმაროთ სევდა გაგვიმხილე, იქნებ სიყვარული გაჩუქოთ ულევი, ნაზი პოეტი ხარ, ლექსთა მონუმენტი, ისევ სიყვარულით აგვივსე გულები. იცოდე თაკო, სისულელე არ ჩაიდი..